ასათიანის ქუჩაზე ერთ-ერთ საცხოვრებელ კორპუსში სოციალურად დაუცველები და დევნილები შეიჭრნენ. საპატრულო პოლიცია დევნილებს შენობაში შესვლის შესაძლებლობას არ აძლევდა, რასაც დაპირისპირება მოჰყვა. მათი მოთხოვნაა საპატრულო პოლიცია მისცეს შესვლის და გამოსვლის უფლება, რომ დროებით შეძლონ საცხოვრებლის სარგებლობა. როგორც თავად ამბობენ, შენობაში პირობები საკმაოდ მძიმეა და დევნილები მასშტაბურ აქციას აანონსებენ. ასათიანის 35 ნომერში 19 რიცხვში შევიდა შეიჭრა 32 ოჯახი 71 ადამიანი ბავშვებით. არის მრავალშვილიანი, 8შვილიანი, 7შვილიანი დედები, ინვალიდი ბავშვები და ანუ უსახლკაროები არიან, სოციალურად დაუცველები. აპროტესტებდით ჩვენ უკვე იმას, რომ შეზღუდვა მოიხსნას, დაცვის პოლიცია იდგეს, მაგრამ შეზღუდვა მოიხსნას იმიზნით, რომ რა ოჯახებიც არიან შემოსულები, მათ კონდეთ შესვლის და გამოსვლის უფლება.